გასაჩერებ ყველა უნდა ვიყიდო. გამარჯობა ნოდო. როგორ ახ? კარგად შენ? რა ვიცი რა გამიშვავს. რა კაროჩი მაგარი აზრია ეს ბოთლი ყლაპიები რა. აი ბიჟენია. ქუთაისშია არ გაკეთდება მა? არ რა თქმა უნდა გაკეთდება. მთავარია პირველად სადმე დაიდგას რომ მერე სხვა ქალაქებმაც გაიტაცოს ეს გესმის. მთავარია პირველად მოხდეს ეს. ჩვენ კაროჩი ქუთაისი იმასთან მაინც აღარ არის სად დედაქალაქი სად მამაქალაქი კაროჩი. ოდა კიდე რა მაინდა მაგი კი ბაზარი არა სიო მაგარი აზრია მაგ ბოთლი ყლაპი ემარა მაინც შენი ჭერმეთყველი და შევეცინე ვინა აღორ შეკლეო ზე ა ტირილები ხალხო ღორი ვინა ღორი ვინა შე ღორო მარლა შენი ძროხადე და შევეც ნოიგინებ ბიჭო ვინა ღორი ვინა ადამიანი კაი საქმეს აკეთებს ნოიგინებ მეტი ამის დედა შე აჩერდი ნოიგინებ ლეო შე ნოიგინებ ვიტყო შეხა ბიჭო პიდარა ნოიგინებ თუ არა ცეცხლა ვახლა ეგი შეხა პიდარა ნოიგინები მეთქი ეკლეწოვია შენ ადამიანი აკეთებს ნორმალურ რაღაცას საქართველოსი უცხოეთი და შენ რა სიგინე პირიქით ხარი უნდა დაუჭიროს მაკლეწოვია პიდარას მაგ შიქ ვარაგა ბიჭო ე და ბევრ ამას გააკეთეთ და სამნარე საქართველოს გულის მეტი მაგის დედა შევეცი მე მაკლეწოვია პიდარას დურუკ ჩე ლემონ ჭამე ძირ შენ და მაგანაც ბიჭო გაგლახავ მეთქი ადამიანი აკეთებს ძალიან მაგარ რაღაცა საქართველოს შენ მეტყვილ დედა შევეცი აა დავაი აი აჭვი აქედა გააჭვი აქედა მაგის პარი და ცოცხალი გააჭვი აქედა მაგის პარი და ცოცხალი მომყარ მაგის ბიჭო მეთქი ხალხია და ბადაროს დილობა დიდი მადლობა თქვენი სახელი უკაცრავად მე ნოდარი ვარ, მე ჩემი ნოდარი გაიხარე, ძალიან დიდი მადლობა. აი ეგ რასაც შენ აკეთებ, ბეგარი კაცური საქციელი სინამდვილეში და არა ისის რომ იფურთხება იქეთ. გაიხარე, რა, გაიხარე. ე, кай თემა, ნაღდად кай თემა. ოდა ქუთაის კაცია თვითონ მოუხრა. რაჯე, დიდი, დავაი დაახვი, როგეუნე, რა, ნერვები არ ამისარ. დიდი ნახვი, შე. ნახვი და გაგიგდებ, აღა ფერქვეში. кайტი პესმენ. აუ გაგლახა, შემოდა მე გინდა მიჩირვე და გინდა იმას პატრულში წერე მცემაო. ოდიკი არა ვარ, მაგისარ, ოდიში. ო გეგე, ქუთაისერ შეუძლია მაგალი ეგეთი თემა გააკეთოს? ანუ როგორი ამბავი ეცე თბილისში რომ დაიდგება, მე ანუ რახან ამბოცლებს დაეხატება ეგ ლოგოები, ანუ ეს ლოგოები. ხო, ეგ მაგარი თემაა. მე აუცილებლად ყველა ყველა ქალაქში იქნება, გესმის? თავი პირველად დაიდგას სადმე და მე ნელ-ნელა დაიდგა. სისულთავესაც შეინარჩუნებს ხალხი იმედია მაგით და აღარ დაყრიან ქუჩაში.